პარლამენტარები ევროპული მომავლისთვის ქალი დეპუტატები ოპოზიციიდან იწყებენ კამპანიას, რომლის ფარგლებშიც რეგიონებში მოსახლეობასთან საჯარო შეხვედრებს გამართავენ. შეხვედრების მთავარი თემა იქნება რუსული კანონი და მისი პოლიტიკური, ეკონომიკური და სამართლებრივი შედეგები. საჯარო დისკუსიაში მონაწილეობენ თეონა აქუბარდია, ხატია დეკანოიძე, თამარ კორძაია, თინათინ ბოკუჩოვა, ანა წითლიძე, სალომე სამადაშვილი და ანა ნაცრიშვილი. შეხვედრები 17-დან 22 ივნისის ჩათვლით ქუთაისიდან დაიწყება და გორში დასრულდება. როგორც ქალი პარლამენტარები ჩვენ შევხვდებით საქართველოს მოქალაქეებს იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ განვიხილოთ თუ რა ზიანი მოაქვს რუსულ კანონს საქართველოსთვის, საქართველოს მოქალაქეებისთვის. ხაში, როდესაც ივანიშვილის პარტიამ პაპუაშვილის გამოყენებით დახურა პრაქტიკულად პარლამენტი და ამ მოღალატეობრივი აქტის შემდეგ, რაც რუსული კანონის მიღებაში მდგომარეობდა, მას საერთოდ დაკარგა კარგა ბმა ქართულ ხალხთან, ჩვენ გსურს, რომ გავიდეთ რეგიონებში და ვემსახუროთ ქართული ხალხის ინტერესი. პარლამენტის წევრი ქალები მივდივართ ოპოზიციიდან, დამოუკიდებელ დეპუტატები, და რა თქმა უნდა, მათ აზრდეთ ის, რომ რეპუტაციის მქონე პარლამენტის წევრები მივდივართ და საზოგადოებას კიდევ ერთხელ ვაუხსნით იმას, როგორ მავნელობს ქართული ოცნება და რა თქმა უნდა, ნებისმიერ თავს დაგუსხმები ან ავითარებს. რაც არ უნდა პროპაგანდა ცელობა იყოს, თავარი საკითხი არის ის, რომ NDI ისევე როგორც ბრიტანული დახმარება არის პარლამენტისთვის განკუთვნილი და ჩვენ სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფებიდან, პოლიტიკური პარტიების თუ დამოკიდებული დეპუტატების ერთობლივი გასვლით ანგარიშს ჩავაბარებთ ხალხს, თუ რა გაგუკეთებია პარლამენტში და რას ვაპირებთ ასევე იმისთვის, რომ თითოეულმა მოქალაქემ ევროპული კეთილდღეობა საქართველოში მიიღოს.